ეს არის არასწორი ინფორმაცია. მე შეგნებულად არ მინდა ამ ყველაფერს უწოდებ ტყუილი გამდინარე იქიდან, რომ მე როგორც პარლამენტის თავმჯდომარეს მეკისრება თმენის ვალდებულება, როცა საქმე ეხება დეპუტატების ხრიდან გაჟღერებულ გარკვეულ ასე ვთქვათ გზავნილებს. ეს არ არის სწორი ინფორმაცია, ეს ერთი. რაც შეეხება ჩვენ პოზიციას შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით სახელმწიფო საკონსულტაციო კომისიის მუშაობის პროცესში, ეს პოზიცია იყო საჯაროდ დაფიქსირებული. აჯერ როჯერ მაინც გვექნება ჩვენ ნათქვამი ის, რომ ჩვენ ვიყავით მზად და ჩვენ გვქონდა სურვილი, რომ აგვესახა მკაცრი ჩანაწერები კონკრეტულად კონსტიტუციაში შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, მათ შორის საქმე ეხებოდა ჩანაწერს ინსპექციის თაობაზე, შრომის ინსპექციის თაობაზე, თუმცა ასევე იქვე ღია დავაფიქსირეთ აჯერ 15 როჯერ მაინც, რომ ამის წინააღმდეგ წავიდა მთავრობის მაშინდელი ხელმძღვანელობა და შესაბამისად ჩვენ მოგვიწია სამწუხაროდ მაშინ ჩვენი პოზიციის გადახედვა. ეს იყო მაშინდელი მოცემულობა და ეს იყო ის ფაქტი, რომლის კონსტატაციაც მოხდა ჩემი მხრიდან. შესაბამისად ეს არის ის ინფორმაცია, რომელიც ყოველასთვის იყო ღია და საჯარო. მე მხოლოდ გავიხსენე ის, რაც ყოველას უნდა ახსოვდეს. ყოველ შემთხვევაში ეს ყველაფერი უნდა ახსოვდეთ იმ დეპუტატებს, რომლებიც უშუალოდ იყვნენ ჩართული ამ პროცესში. აქ საუბარია მარტივ რამეზე. ჩვენ ფიქრობდით, რომ იყო სტანდარტები ასამაღლებელი შრომის უსაფრთხოების კუთხით, იქ იყო სპეკულაციები იმასთან დაკავშირებით, თუ ვისი ბრალია კონკრეტული ტრაგიკული შემთხვევა. ეს ბუნებრივია, არავისი ბრალი არ არის. აქ საუბარია ერთ რამეზე. სტანდარტები ჩვენი მოსაზრებით, სტანდარტები უნდა ნიშნულოვნად გაუმჯობესებული იყოს შრომის უსაფრთხოების კუთხით, თუმცა ამ კუთხით არსებობდა წინააღმდეგობა. დღეს ხედავთ, რომ დღესაც ეს წინააღმდეგობა გრძელდება. კონკრეტული ოპოზიციური პარტიები დღემდე მიუღებლად მიიჩნევენ იმას, რომ გაუმჯობესდეს სტანდარტები შრომის უსაფრთხოების კუთხით. ეს ანიშნავს იმას, რომ მაგალითად რომან გოცირიძეს უნდა ვინმეს დაღუპა შახტაში. ხო, ეს ასე არ არის. აქ საუბარია განსხვავებულ მიდგომებზე. ჩემი მიდგომა არის ის, რომ სტანდარტები უნდა იყოს მაქსიმალურად მაღალი და იყო თავრობის წინახმწვანელობის პოზიცია ის, რომ ეს სტანდარტები ნაყოფილიყო შედარებით დაბალი. ამ კუთხით ჩვენ გვქონდა არსებითი განსხვავება პოზიციებში, თუმცა ჩვენ გავუწიეთ ანგარიში მაშინდელი სამთავრობო ხელმძღვანელობის და მაშინდელი პარტიული ხელმძღვანელობის პოზიციას. ეს იყო საფუძველი.